დღეს ვიმყოფებით მზიურის პარკში და ვინც დამამარცხებს სამი ვარჯიშიდან ერთ-ერთში, ის მოიგებს 50 ლარს. ვარჯიშები კი შემდეგში მდგომარეობს. პირველი დედლიფტი, სადაც მონაწილეს 20 კილოდან 80 კილომდე არჩევნის საშუალება აქვს. მეორე არის აზიდვები, ხოლო მესამე ბარფი. ის ადამიანი, ვინც შეძლებს რომ გააკეთოს ჩემზე მეტი გამეორება, მიიღებს კუთვნილ 50 ლარს. გამარჯობა, გამარჯობა. ეგ არის ჩვენი პირველი მონაწილე მოვიდა. შენ სახელი? ზურაბ. საბა. სასიამოვნოა, ისეთი ჯანიანი ტიპი არის რა. აი, აბა, აბა, აქ რო ჩანვარ? ნახე, პირამიდა. პირამიდა. მე შორიდან ვფიქრობდი ეხა რა და მე მგონი დედლიფტი ჯობია ყველას. ოკეი, წონა? მოდი, მაქსიმალური წონა იყოს. ოპა. მაქსიმალური არის 80. იყოს 80. დარწმუნებული ხარ? კი. ო, მე მგონი შეცდომა დავუშვი. რაღაცა არ წამოვიდა. თან უჭმელი ვარ და. დაახლოებით სხვა თვე არ მივარჯიშია და დღეს უჭმელი ვარ ამ დილა ადრიან და ეს უკვე მიზეზები არ გვინდა რა, ეს მიზეზები. ერთი გასწორდი, ჩავიდე. არ ჩერდები, დავაი, ეგრევე. აა, ოკეი. ორი. სამი, ოჩა. ცხრა. კიდე დავაი, თუ შეგიძლია. 13, ოპ, 13, 14, 15. მიდი, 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 მიდი. მეტი ვეღარ? არში, პირველისთვის ჩემი აზრით საღო, მართლა ძალიან კაი იყო. პირველით, ანუ მაქსიმალური წონით იყო 15, ხო? 15. ოკეი. ეხა მე 16 მაინც თუ გავაკეთე, შანსი არა აქვს მეგობრებო. შანსი არა აქვს. 1 2 3 8 9 10 1 წავარ. წავარ. ხო და? მაინც ყოჩაღ მართლა ძალიან დიდი გამბედაობა იყო. უსაჩუქროდ არ გაგიშვებ. აი ეს შენ სნექის მიწისქირის კარაქი, რომელიც არის ჩვენი სპონსორი. ოკეი. და პირველი ვიდეოდან უდგას ჩვენს არხს მოკლედ და მხარდაჭერობს ესე ვთქვათ. ძალიან დიდი ძალიან დიდი მადლობა პირიქით. მონაწილეობისთვის და გამბედავი რო იყავ. იმედი მაქვს კიდე შემოგვერთვები. მადლობა, მადლობა ძალიან დიდი. ეს რამდენი არის? ეხა არის 80. კაი, ჯერ მოხსნათ, რომ ცოტა პატარა. არაა პრობლემა. გავუკეთოთ 20. და ოცებით ვითამაშოთ, ესე ვთქვათ? ოკეი. ო, გავიტრამო, თქვენი ბრალი იქნება. შენ რამდენი ხანია ერთ ვარჯიში? მე ტრენერი ვარ. შენ ტრენერი. დაჟე. რას ფიქრობ, რამდენს გააკეთებ? 20 გავაკეთე. 20 გამეორებას? რა, ესე იგი, შენ გინდა? აქიდანაც იმას მიქნათ და მერე თქვენ იმას აქიდანაც. აი ეს, ეგ ერთი. საღო. ეგ ორი. ტაში მეგობრებო, ტაში სამი. ოთხი. თან პახმელიაზეა და არ წაგვექცეს. ეგეც გასათვალისწინო. ეს მე რამდენია? მე 10. 10. 8. 9. 10. დავაი, გააგრძელე, კიდე დავაი, ხუთი შეგიძლია. ერთი. ხუთი? კიდე 10 ვიდა. აუ, დამერხა, ჩემი კაი. 10! ბიჭო, 30. ერთი. ორი. 32, საღო. ო. ეხლა 33 უნდა გავაკეთო, რომ შენ წააგო. შენ ავარჯიშები ხარ თუ არა? მე წეღან გავაკეთე 80 კილოთი, 16 ჯერ. 32, მერე რა ვარჯიშები გავაკეთო, ჩემი კაი. არა, იზია ტო, ერთი. არა, აზრი არ აქვს. მაქსიმუმ იღლიაში თუ მოგიღუტუნებ. მეტი შანსი არა. 10. აი, მე მგონი დაიღალე. კი, ერთი. შენ უნდა დაგვეღალა რა, ერთი 20 კაცი უნდა მოგვეყვანო. ჯიგერ. რომისთვის მოიცა ისე არ გაგიშვა. სნექის მიწისქირის კარაქი შენ. აი ეს რო. გაიხარე, მე ისეც. მადლობა მონაწილეობისთვის. ყველამ დედლიფტი აირჩიო, ბიჭო. კიდე ვიღაცამ დედლიფტი რო აირჩიოს, იმენად არხეული მაქვს. ბიჭო, იქით ველოდება მაგარი ჯანიანი ტიპი და არ მოვიდეს რა. აღარ გინდა, დააგდე, აღარ გინდა. ამას მე მგონი უნდა გადავარქვათ სახელი და დავაწეროთ დედლიფტის ჩელენჯი. всё, დაამთავრეთ, всё. რამ ჩამაცვა ეს გრძელი შალვარი? ჩამეცვა შორტები. მოდი. ბუქნები ვქნათ? რა ვქნათ? ბუქნები. ბუქნები, მოდი ბუქნები ვქნათ. რამდენი? რამდენსაც შენ შეძლებ. კარგი, დავაი 20 გავაკეთოთ. მოდი, დავდგეთ და ერთად გავაკეთოთ. გინდა? წავიდა. ერთი, ორი, ოჩახ. სამი, ფეხები განზე დადგი ცოტა. ოჩახ, კაი გოგო ხარ. ერთი, ორი, სამი, ოთხი. ვაჰ, დავიღალე. ექვსი, შვიდი. ვაჰ. ეგა, მომიგო, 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 ტაში, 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 ტაში. ჩარტ, დავიღალე. იცი რო ძლიერი გოგო ხარ? აი ეს გამომართვი და ეგ. ჩარტყ. კაი გოგო ხარ. აუ, ის მინდოდა ამის გაკეთება. ეს მიკროფონი ის. 1 2 ნელა, ნელა დამელოდე სამი. ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობა მიიღე. თქვენც ასევე. მადლობა. ჯიგარი. ერთი გასწორდი და ახლოს გქონდეს შტანგა ფეხებთან. ორი გასწორდი. ერთი ორი სამი. აი შენ ძმა, წაიხე. მადლობა, მადლობა. აი წის ამეპარებოდა რომ მოიგებდი. დავაი, ჯიგარი ხარ, მადლობა რომ ჩაგვეწერე. მე გავუკეთებ დედლიფტს. აუ ეხლა ნავარჯიშებია ეს. არ ვარ ნავარჯიშე, პირველად ვარჯიშობ. მოვიგოთ და მე წავიდე და ვჭამოთ. დავიწყო? კი, რამდენი ჯერ კიდე გააკეთე? კაი, მოიცა. ოპა, ჯერ რა ჩაჯდომა? ოპა, ერთი. აი მე რა რთულია. ყოჩაღ, 20. მიდი, მიდი, 25-მდე. ერთი წელი ჩავიდი, არ იტკინო მართლა. 20 25? ბიჭო, იქით ველოდება მაგარი ჯანიანი ტიპი და არ მოვიდეს რა. მე ტაში არ მინდა? 25 იყო, ხო? ტექიო მეგურდა. ე, გამასწრო. მე კიდე ისე რთული მეგონა. უსაჩუქროდ არ გაგიშო. ე, მადლობა. მადლობა. ზვიადმა გადაწყვიტა მოკლედ დედლიფტის გაკეთება. 9 და ეგეთ შენი 30. ყოჩა. ერთი, აუ, ჩემი მეტკინა უკვე წელი 2 3. კიდე? აუ. იმ ბიჭის რეკორდი გაუმჯობესა უკვე. ეგ შენი 34. 35. 37 ბოლომდე დავაი, დავაი სამიც გამიკეთე და ეგ არის. დავაი. ვეღარ? საღო. ჯიგარი ხარ. ყველაზე მეტი გააკეთე სხვათა შორის ამ წონით რო იცოდე. ამის მერე ვეღარ გავაკეთებ, ვიღაცამ დედლიფტი რო აირჩიოს, ვეღარ გავაკეთებ. მაგიტო ორნი რომ მოვედით. აა, მერე ის მოდის კიდე? როგორც კი დაიღლები ეგრე. აი, არაო, არაო. ჯიგარი ხარ ეგრე მიდი. შვიდი და აა! ვახ, ჩემი კაი. საღო, აი მე აი რა ცოტა დაგაკვდა, იცი? ჯიგარი. ხუთი მიზეზი თუ როგორ მოუგოთ საბჭო. ერთი. უნდა დავდო? აი ესე არ აქვს მნიშვნელობა, როგორც გინდა. აღარ გინდა დააგდე, აღარ გინდა. 30, 7, 38, 38, 40. მე 20-აც ვერ გავაკეთებ ამაზე. პირდაპირ გეტყვი, რომ პირდაპირ 50 ლარი უნდა მოგცე. ოღონდ უნდა ვცადო მაინც აზრი არა. ეს დებს და ეგრე მეც ვიზამ. იმენა გამორიცხული. 5 6 7 ე მართლა? აი იმენა წეღან როგორ დავიღალე, იცი? ოჩა, ძალიან მადლობა. პირველი ხარ ვინც 50 რო. მადლობა, მე მივცემ თამარას მე, შემოდი კადრში, მოდი, მოდი. თქვენც მოგცემთ, თუ გინდათ, მომე კიდევ უქურდა. აი თამარა, ნახე რა კარგ ფორმაშია დაიმსახურა სნექი. მადლობა და აბა შენც წარმატები. ასე, აი. ყოჩაღ მართლა გიორგი, ანუ მართლა ისე დავიღალე, ვიღაცამ დედლიფტი რო კიდე ახსენოს, პირდაპირ 50 ლარს მივცემ. და ხელები, ანუ ხელებით ვეღარ მეჭირა, ეგრევე გამივარდა. 17-ზე უკვე მეთქი всё. აი იქ მორჩათ ყოჩაღ გიორგის ნამდვილად 40 გააკეთა, ყველაზე მეტი გააკეთა გიორგიმ. სხვა რაღაცებიც გამაკეთებინათ. ცუდად ვარ. შენც დედლიფტი გინდა? ტაში გაამხნევთ მეგობარო. 5 8 1-იც და დაისვენე. ხო, всё. ყოჩაღ. 20 გამეორებ. ამას მე მგონი უნდა გადავარქვათ სახელი და დავაწეროთ დედლიფტის ჩელენჯი. მარტივი ჩანდა. ბიჭო ხუთი ხელები. მორჩი? ო არა, სო, ამას მე ვეღარ გავაკეთებ. მადლობა. ჩართე. You wanted the 8 kilograms, yeah? Yep. ანუ რა ჯანზია ეგ ახლა წერ. Let's go. Show me your power. ამერიკანელს. ერთი, სო, დაამთავრეთ, სო, დაამთავრეთ. სამი. 4. How much is that? I don't. <laughs> აუჩ. აი იმენა 10-საც ვეღარ ვიზამ. 35? ანუ ფიზიკურად ვეღარ ვიჭერ ხელებში. აი ეს უკვე მიზეზები არა არ გვინდა რა, ეს მიზეზები. მივარდებავს. Good job. Good job. Good job, you. Thanks. I love America. The free money. No. Take it, take it, take it. შეგინდოდა აჯვანიები? დიახ. აი ძმაო კაცი, აჯვანიები. ოღონდ სუფთად. ხო, ეს სასვლა ამას. კი. წავიდა. 1 2 3 4. მიდი, მოგებული გაქვს, ჩათვალე. 3 4 5 45 50. ჯიგარი ხარ, საღო. ეხა მე? 50. 51. საღო. ეს შენ სნექის ტენდენციას კარაქი, მადლობა მონაწილეობისთვის. ვინმე აზიდვებს თუ აირჩევს, ძალიან დიდი მადლობა. ვინმე აზიდვებს თუ აირჩევს, სო აწი უნდა გააკეთოს 51-ზე მეტი. თუ აჯობებს, მერე მივცდით თავიდან. ეგ არის. აბა, შემდეგი. ისევ ჩადიხარ და ამოდიხარ. ეგ 2 4. აი შავი. აღარ მინდა. სო? 6. ეს 20 კილოა მეტია რა. არა, 40-ია. ამას ვინმე ვარჯიშობ? ყოველ დღე. სო, ეგ. 5. აუ არა, ვინც მე ხელი მე. 40. სულ 54 კილო ვარ. ნახე როგორ აწიო, იმენა ისე. მე თას გადაშოვე. აქედან რომ მოვხიბლო. ვერ მოვხიბლავ. მოხიბლული ვარ მე უკვე. მორჩა. სტექი მომიცი? აი შენ, სტექის მიწისხილის კარაქი. მეც თუ გააკეთე, მერე თავიდან მიზო. შეგეჯიბრებ, ამის აწევაში მე შეგეჯიბრებ. კაი, ოღონდ შუალე შესვენებებით. ეგ 1 2 3, ოჯა, 4, 5, ვეღარ გავაკეთებ, შანსი არაა, 6 7, 30. ტაში მეგობრებო. 1 2 3, იმენა მოგებული აქვს, 4 40 1 2 3 4 7 8. კაი, გეყოფა 9, 50 1 2 3 9 60 თუ 50. ტაში მეგობრებო. ოჩა. ჩარ. არ რუბიანი. ოჩა. 1 2 3 8 11. 10 12 13 მე დაკლება 17 19 3 4 ჩადე კარგად 5 6 7 8 9 ამის შეცვლა ხო შეიძლება? 10 40 1 2 3 16 17 ტაში მეგობრებო, ტაში 18 58. ნუ 51 წავცდი, მაგრამ ესიდან 100 ლარი გაიკვიდა. 60 ბიჭო, ძალიან ბევრია 60. ტაში მეგობრებო, ტაში, ტაში გავამხნევ. აი მეგობრებო, აზრი არ აქვს წავედი. დავაი საბა, მიდი! მე წავალ და მოდი. ხელში ვერ მიჭირავს. იმენა ხელში ვერ მიჭირავს. ბრავო! დამსახურებული 50. აი ეს თქვენ. მადლობა მონაწილეობისთვის. რამდენი იყო? 20. 21. თქვენ ვერ მოიგეთ 50. ისეთი ტემპით. არა, ბოლოებია ძნელი. ტემპი იდეაში მეც ეგრე დავიწყებდი. 30. ო, აღარ გინდა საბა. არ გინდა. დღეს ძალიან გადაიტვირთე საბა, აღარ გინდა. მიდი 1 2 3 4 სა. ო, აღარ გინდა საბა. მიდი! ფრე ფრე გამოვიდა. შენ მეტი გაქვს. აუ ხელს ვეღარ. ჭამო. მადლობა, მადლობა. კიდე რომელ დღეებში იქნები აღარ ვიქნები. წამოვიდა. ცოტას ვივარჯიშე და. აა. კაი კაცი. მადლობა მეგობრებო. მადლობა გახვალთ. არა ბიჭი. მადლობა მეგობრებო ყურებისთვის. კაი იყო მე მგონი. გამოგვივიდა ის, რომ ესე ვთქვათ, ვარჯიშის პოპულარიზაცია, ესე ვთქვათ, მოვახდინეთ და ხალხიც ასე ვთქვათ, გავააქტიურეთ და ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. ყოჩაღ ძალიან ბევრს, იმიტომ რომ რამდენმა დამამარცხა ოთხმა, ხო? 4.50 ლარი გავისროლეთ. 200 ლარი, არაფერი ტო. კიდე გამოვიდეთ. ძალიან დიდი მადლობა რომ უყურებდით ამ ვიდეოს. გამოიწერეთ ჩემი არხი, არ დაგავიწყდეთ ეგ ყველაფერი და ამის ვეღარ ვწერ, ხელს ვეღარ ვწერ. მეორე დუბლი. აი ეს ესე. ეგ ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, რომ უყურებდით ამ ვიდეოს, გამოიწერეთ ჩემი არხი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი!